ჩვენ სონიკს მსოფლიოში ყველაზე მაღლა ვგავსდით GTA 5. დოქტორ ეგმანი ძალიან მაღალი გახდა და ვერავინ აჩერებს მას. და ჩვენ მოგვიწევს ვიპოვოთ ზრდის ზურმუხტები, რათა სონიკის ფორმა ისე განვავითაროთ, რომ მსოფლიოში ყველაზე მაღალი გახდეს. შეძლეთ თუ არა უსასრულობამდე გაზრდას. წავედით! ოი, ოი, ოი. უკვე დიდი ხანია ვნერვიულობ, რადგან აღარ ვიზრდები. სინამდვილეში მეგობრებს სწორედ აქ, ამ მშენებლობაზე დაუთქვი შეხვედრა, რომ აქ არსებული მანქანებით გაზრდა მეცადა, მაგრამ არც ერთი არ მოსულა. უკვე დავიღალე, ესეთი დაბალი რო ვარ. მინდა ისეთივე მაღალი ვიყო, როგორც ის შენობა, ან როგორც ის შენობა, ან როგორც ის გიგანტური დოქტორ ეგმენი, რომელიც იქ არის. რა? რა ჯანდაბა ხდება? არა, არა. ეს რა არის? როდის მოხდა ეს ასე სწრაფად? უნდა მივიდე და ვნახო რა მოხდა. და ეხლა ყველაფერი მესმის. აი იქ არიან ჩემი მეგობრები და დოქტორ ეგმენის რობოტები. და დოქტორი. ეგმენი. ოჰ! სონიკსაც კი დავეციე. ეხა უფრო მაღალი ვარ ვიდრე ნებისმიერი შენობა. ვისწავლე ქაოსის ზურმუხტებისთვის ზრდის ძალის მინიჭება. და ეხლა ჩემს ყველა რობოტს ბევრად უფრო მაღალს გავხდი. მეტალ სონიკს შეხედე, როგორ გაიზარდა, საოცარი. კარგი, და ამისთვის ჩემი მეგობრები უნდა გაგეტაცა. ეს ძალიან ცუდია. დამიბრუნე ისინი, თორემ დაგამთავრებ. რა თქმა უნდა, სონიკ, იმიტომ რომ მათ ზურმუხტებით გავზოვდი და შემდეგ ცირკს მივყიდი. და რაც შეეხება იმას, რომ დამანთავრებ, ნუ გამაცინებ. შენ ჩემს პატარა ძმასთან მოგიწევს ბრძოლა, ის გაგანადგურებს. მადლობა. მადლობა ძმაო, ამ ქაოსის ზურმუხტის ძალას გამოვიყენებ, რომ გავიზარდო და სონიკი გავჭრიტო. ეს სასაცილოა, ეგმენ. ახლავე გაათავისუფლე ჩემი მეგობრები, გთხოვ. მე ყველას არ გავზრდი, რომ გავკიდო. ასე რომ დაემშვიდობე მათ. ჩემი რობოტები დაუდებენ შეუძლებელ გამოცდებს. თუ გაივლიან, გაიზრდებიან და ჩვენ გავყიდით მათ. არა, გაუშვი ისინი, მოიცადე ერთი წუთით. არა, არა, არა! ჯანდაბა. ყველას წაიყვანა. და ის ალბათ წავიდა რომ გაანადგუროს მსოფლიო. მხოლოდ ამ სულელთან დაპირისპირება დამრჩა. ჰეი, მე სულელი არ ვარ, ზურმუხტს გამოვიყენებ, რომ უფრო მაღალი გავხდე. და მთელი ამ ძალითა და სიმაღლით კარგად გცემ. მოიცადე მართლა. თუ მე გამოვიყენო ზურმუხტი, იდეა მაქვს. ჩხუბი გინდა? აი მიიღე. დიახ, ეს ზურმუხტი მთლიანად ჩემი იქნება. შენ აქედან წადი. მთელი ცხოვრება ვოცნებობდი, რომ უფრო მაღალი გამختارიყავი. ახლა კი ეს შანსი მაქვს. თანაც ეს ძალიან გამომადგებო, რომ ჩემი მეგობრები გადავარჩინო და ცირკში არ გაკიდო. მაშ, მივდივარ, რომ ჩემი ახალი, მაღალი სონიკის ფორმა ვნახო. ჰა! დიახ. კარგი, დამამარცხეს. ფეხები ცოტა უფრო გამეზარდა. მაგრამ გონია ეხლა უფრო სწრაფი ვიქნები და უფრო მაღლა ვიხტუნებ. უფრო მარტივთ რომ მარტივად მივახცევ მაღალ ადგილებს. ასე რომ ჯობია რობოტებმა მოემზადონ, რადგან პირდაპირ მათკენ მივდივარ. მათ ზურმუხტებს დავიტოვებ და ჩემს მეგობრებს გადავარჩენ. დიახ! და ბოლოს აი აქ ვარ. ეს ყველაფერი რა არის? რაღაც გამოცდა მხოლოდ ყველაზე მაღლებისთვის? ეგ გამოცდა შეუძლებელია დაბალი ადამიანისთვის. ემი ზურმუხტზე დავაქენებ და გავზრდი. აბარკუს მხოლოდ მართლაც მაღალი ვინმე გაივლის. ასე რომ სონიკისთვის შეუძლებელია. გამოიწერე არხი. მგონი არ იცი რომ გავიზარდე. ეხლა ბევრად გრძელი ფეხები მაქვს. და ეხლა როცა ასეთი მაღალი ვარ, ნახე ეს. ჩემთვის ძალიან მარტივია ამ ყველაფერზე აძრომა. იმ სიმაღლით, რაც ადრე მქონდა, რა თქმა უნდა, ვერ შევძლებდი ამას. მაგრამ იმ სიმაღლით, რაც ახლა მაქვს, უბრალოდ შემომხედე. ამასაც გადავწდები. თუმცა, ვაუ, მაინც საკმაოდ საშიშია. და საკმარისად მაღალი არ ვარ, რომ ამ ვარდნას გადაურჩე. მაინც შევძლებ. ნაბიჯ-ნაბიჯ. და ნახტომიდან ნახტომზე. შევძლებ. ამ ყველაფრის ბოლომდე მივალ. ბოლო ნახტომი. დიახ. მეგონა რომ ვარდებოდი, მაგრამ არა. აქ ვარ, მზად ვარ. ეხლა დროა აქ ავიდე. ვაუ! ეს მართლა თავბრუ დამხვევია. ნებისმიერ მომენტში შეიძლება სიცარიელეში ჩავარდე. საკმაოდ საშიშია. მაგრამ თუ ასე ფრთხილად შევძლებ დარჩენას, კი, შესანიშნავია. ეხლა აქ ავდივარ და დროა ნახტომები გავაგრძელო. ნელ-ნელა ჩემს მიზანს მივახცევ. წავედით ნახტომით. დიდი ნახტომი. დიახ. და კიდევ ერთი ნახტომი. თითქოს უვარდები, მაგრამ ამის გამო არ დავარდები. და ეხლა საბოლოო ნახტომი. დიახ. ძალიან კარგი. ეხლა უბრალოდ ბალანსი უნდა შევინარჩუნო აქ. ძალიან ფრთხილად. უფსკრულში არ ჩავარდე. ჯერჯერობით კარგად გამომდის. და აი დროა დავაჩქარო. აქედან უნდა გავიარო, თუნდაც ერთი წამით. გზა სამუშაოების გამო გადაკეტილია. მაშ, დავიცდი და შემდეგში გავივლი. ძალიან კარგი. საოცრად გამომდის. ეხლა აქაც გავაგრძელებ, ისე რომ არ ჩავარდე. თუმცა უფრო სწრაფადაც შემიძლია წასვლა, რადგან ეს გზა უფრო ფართოა. დროა ავიდე ამაზე, რაც რთულია, მაგრამ ჩემი გრძელი ფეხებით ამას შევძლებ. ყველაფერი იმის დამსახურებაა, რომ მაღალი ვარ. აქედან გადავხტები და ამ სულელურ აპარატსაც გადავხტები. ეხლა ეს ცოტა რთული იქნება, მაგრამ წავედით. ავდივარ! ავდივარ, წავედით. ეს ღობე ჩემთვის პრობლემა არ არის. და საბოლოო ნახტომი გადაბრუნებით. ეხლა ფრთხილად უნდა ვიყო. თუ ერთ-ერთი ამათგანი დამიჭერს, გადამაგდებს. ასე რომ ეხლა არა. უა, გადამაგდო. რთულია. მაგრამ არა. არ წყვეტენ ჩემს ცემას. როგორც ჩანს, ვერ გადავდივარ. წავედით. აი დამარტყა. უა! მაგრამ ჩემი ფეხები ამ დარქმას უძლებს და აქედან შემიძლია გავიარო. უა! და ბოლოს ეს რთული გამოცდაც გადავლახე. ეხლა ისევ აქედან გავაგრძელებ. ფრთხილად რომ არ ჩავარდე სიცარიელეში. და ესეც. ნახოთ. უნდა დაველოდო, როდის მოტრიალდება ზუსტად საჭირო მომენტში. ზუსტად აქ. აუ. თითქმის ჩამაგდო. მაგრამ მაინც საკმაოდ კარგად დავართვი თავი. ამიტომ დროა დავასრულო ეს პარკური. ნახე რა მაღალი ვარ და ნახე როგორ კარგად გამომომივიდა. მეტალე იმე. ნუ გამაცინებ. მართალია გაიზადე და პარკური გაიარე. მაგრამ ეხლა უნდა გამამაცხო. და არასდროს არავის დაუმაცხები ვარ. ეს იმიტომ რომ ჯერ არ შეგხვედრია ისეთი როგორიც მე ვარ. აი ეს და გამოიყენე ეს. გაფრინდი სულელო. კიდევ გინდა თუ უკვე მორჩი. აქედან გაეთრიე. უნდა ისწავლო შენს ზომის ვინმეს ეჭყუბო. ეხლა მე უფრო მაღალი ვარ. ჯერე იმის გავათავისუფლებ. მე თუ ჩემო დიდი მადლობა სონიკ, საოცრად გააკეთე ყველაფერი. უკვე მეგონა ძალიან მაღალი გავხდებოდი. ეხლა შენ გამოიყენე ზურმუხტის დალა და გახდი უფრო მაღალი. მხოლოდ ასე შეძლებ დოქტორ ეგმენის შეჩერებას. რა თქმა უნდა ძვირფასო ეიმი, დამიჯერე. ნახე როგორ ვიწოვ ამ ზურმუხტის ძალას და როგორ ხტები უფრო მაღალი. სწრაფად ან თუ დიდა გაქვს მხოლოდ 20 წამი რომ დაალაიქო, გამოიწერო არხი და ჩართო ზარის ვილაკი, რათა გააუმჯობესო სონიკის სიმაღლე. გარდა ამისა, თუ კომენტარებში დაწერ სიტყვას სონიკი, შეიძლება იყო ისეთივე მაღალი როგორც ის. ასე რომ მე შენს ადგილას ვიჩქარები, დრო იწურება, იჩქარე. დიახ! ჩემი ფეხები უფრო გრძელი გახდა. უფრო ძლიერი ვარ და ჩემი ახალი მაღალძირიანი ბოტასები საოცარია. მადლობა ყველაფრისთვის, ეიმი. ეხლა უნდა წავიდე და ტეილსი გადავარჩინო. ასე რომ მივდივარ. ყველას დაგაბრუმებთ და მსოფლიოში ყველაზე მაღალი ვიქნები. და ბოლოს უკვე აქ ვარ. ეს რა ჯანდაბაა? ჩემი მანქანას გავს. მგონი უკვე საკმარისად მაღალი ვარ რომ მართო. თუმცა რა იმალება ამ ტრასის უკან? თუ ფიქრობ რომ ეს მხოლოდ მანქანის ტრასაა, ძალიან გაგიჭირდება. ეს ტრასა რამდენიმე ტიპის ტრანსპორტს აერთიანებს ერთში და ყველა მათგანის მართვა მოგიწევს. თუ ჩემამდე მისვლა გინდა, წააგებ, რადგან საკმარისად მარალი არ ხარ. რას აღარ გაიგებ? უკვე ყველაზე მაღალი სონიკი ვარ, რაც კი ოდესმე გინახავს. ყველაფერს შევძლებ. წავედით. დავიწყებ აჩქარებით, ამ სონიკის მანქანის მართვით. რა მაგარია! აუ, აი აქ ვარ! და ეხლა დროა გზაზე გადავიდე. კარგი. ვაუ, პირველი პრობლემა. აქ ასვლა არ შეიძლება. თუ არ გამოვიყენებ ერთ-ერთ ამ ნიუტს მის გადასაადგილებლად. ზუსტად ასე. და აჩქარება. წავედით! კი! სრულად ავედი. რას ფიქრობ ამაზე? ეხლა მაქსიმალური სიჩქარით და სხვა ბარიერების არიდებით შემიძლია გავიარო ტრასა. წავედით, ერთსაც ვერ შევეხები. ვინ იცის, იქნება ასაფეთქებლები იყოს ან რამე მსგავსი. თუმცა ესენი არ მადარდებს. არც ესენი. კი. ეხლა გინდა რომ ჩამოვიდე და ფეხით წავიდე. ბოდიში, მაგრამ არა. შემიძლია მანქანა გადავაყენო და აქ ავიდე. კი. ვერ დამიჭერ. ეხლა ბევრად უფრო მაღალი ვარ და მანქანის პედლებამდე ვწვდები. სრულყოფილად. ასე რომ წავედით. არ მაინტერესებს რა გამოცდაც დამიდე. თუმცა, ვაუ, აქ ცოტა რთულდება. თუ წყალში ჩავარდები, მანქანას დავკარგავ. აშკარაა, რომ შეცდომის უფლება არ მაქვს. ეხლა თითოეულ ბოულინგის კეგლს ავწდები. ვერ უნდა დავარტყა. და დამანებე თავი. იმიტომ რომ ახლა აქ როგორ უნდა გავიარო? შეუძლებლად ჩანს. თუმცა ერთი წუთით. ვაუ, ეს ყალბი იყო. უბრალოდ შესაშინებლად. ეგეთი რაღაცებით მე ვერ შემაშინებ. ახლავე გეუბნები. დროა ავაჩქარო. ამ ბურთებს ავწდები და გადავხტები. წავედით. დიახ. დიახ. არა, წავედით. მოტრიალდი მანქანავ. ჯერ კიდევ მჭირდები. დიახ, ჯერ კიდევ რბორბოლაში ვარ და ასე მარტივად ვერ გამაგდებ. აი აქ ვარ. დიახ, რას ფიქრობ ამაზე? მანქანა უკვე აღარ ვარგა. მაგრამ მგონი დროა მოტოციკლეტზე გადავიდე. ეს სონიკის მოტოციკლეტიც იდეალურად შემიძლია ვმართო. ნახე ეს. გავივლი ტრასას. წავედით! ფრთხილად ამ სერფინგის დაფებთან. ძალიან რბილები ჩანან. ვერ გავტეხავ. და ეს ბურთებიც ვერ გავტეხავ. ცდილობენ გზიდან გადამახვევინონ. ძალიან ფრთხილად უნდა ვიყო. წავედით. ზუსტად ასე. კიდევ ცოტა. ახლა კი მოდის საბოლოო ნახტო. დიახ. შესანიშნავია, გამომდის. ახლა დროა აქ ჩამოვიდე. ავიღო აჩქარება და გადავხვდე. მივდივარ მთელი ძალით. ავიცილებ ბურთებს და გადავხვდები. წამო, დიახ. აი ასე ვაკეთებთ საქმეებს ჩვენთან. მივაღწიე. როგორც ჩანს, მოტოციკლი აქ უკვე აღარ გამომადგება. დროა ნავში ავიდე. ბოლო გამოცდას გავივლი. მოემზადე. მოვდივარ. უა, კარგი, არ უნდა ჩავიძირო. ამ მხარეს შევბრუნდები. თუმცა, არა, ეს თითქმის ჩამძირა. მგონი უკეთესია, მეორე მხრიდან წავიდე. ზუსტად ასე. კარგი, იდეალურად გამომდის. ჩემი სონიკის ნავით ზღვებს გადავკვეთ. ეს საოცარია. უბრალოდ ცოტა უნდა დავაჩქარო და გამომივა. ყველა დოქტორ ეგმენის რობოტს გზას გადავუღობ. წამოდი. ტალღებზე გავაჩქარებ და თქვენ დაგამთავრებთ. ჩემს მეგობრებს დავიბრუნებ და მსოფლიოში ყველაზე მაღალი გავხდები. დიახ. აქ ერთი ნახტომი, აქ კიდევ ერთი და აი აქ ვარ. დიახ. ეხლა შენ ჩემთან ლაპარაკიც არ გაბედო. აქედან გაგაგდებ. პირდაპირ წყალში რომ მოკლე ჩართვა დაგემართო სულელო. და აი უკვე გაგათავისუფლე ტეილს. დიახ, დიდი მადლობა სონიკ. ეს უბრალოდ საოცარი იყო. ეხლა გამოიყენე ზურმუხტი რომ კიდევ უფრო გაიზარდო. მხოლოდ შენ შეგიძლია ყველას შეჩერება. რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, მეგობარო ტეილს. მხოლოდ მე შევძლებ ყველას შეჩერებას. სონიკის ახალი ფორმა, უფრო მაღალი. დიახ. ეხლა ბევრად უფრო მაღალი ვარ. და ამასთან ერთად ეს ქურთუკი საოცრად მიხდება. ასე რომ, შემდეგს გადავარჩენ. არავინ გაექცევა მაღალ სონიკს. და ბოლოს აქ ვარ. მითხარი რობოტიკო, რას აპირებ თუ უკვე დაგიწყო ცემა? მართლა ასე ფიქრო, შენ ვერასდროს დამამარცხებ. თუ გინდა შენი მეგობარი დაიბრუნო და ზურმუხტის გამოყენების შანსი გქონდეს, ცუდად მოგიწერს, რადგან ამას მხოლოდ ის შეძლებს, ვინც ყველა ამ მანქანას აწევს. თითოეული უფრო შორს და უფრო მძიმეა და უნდა ისროლო ისე, რომ პირდაპირ გოლში გაატანო. ამას მხოლოდ მართლაც მაღალი ვინმე შეძლებს. და მე ახლა მხოლოდ მაღალი კი არ ვარ, არამედ საკმაოდ ძლიერიც ვარ. ასე რომ, ნახე ეს. ეს პატარა მანქანა ძალიან ადვილია ასაწევად და ადვილად გადის რგოლში. ეხლა კი დროა გავაგრძელო. ეს პატარა მანქანაც ძალიან პატარაა და ადვილად გადის. შესანიშნავია, უკვე ორი მაქვს. საკმაოდ კარგად გამომდის. ეხლა ეს ცოტა უფრო მძიმეა და ცოტა უფრო შორს ვარ, მაგრამ თუ ზემოთ დაუმიზნებ, საკმაოდ ადვილად გადის. შესანიშნავია. შემდეგი. ამაზე მისათვლომად საკმაოდ მაღალი უნდა ვიყო. უკვე ცოტა უფრო მძიმეა, მაგრამ მგონია რომ შევძლებ. აი ასე. კარგი სროლა. და დიახ, ნამდვილად შევიდა. კარგი, კიდევ ერთი. ვაუ, ეს მანქანა მეტალ სონიკისია. ისეთი მძიმე არ ჩანს და შიგნით ჩავდებ. აი ვაგდებ და შევიდა. შესანიშნავია. მგონია რომ რაც აქამდე გავაკეთე, საკმაოდ მარტივია, მაგრამ ეხლა გამირთულდება. კიდევ ცოტა. ამის აწევა უფრო რთულია, ძალიან მძიმეა. და აქედან შიგნით ჩაგდება რთული იქნება. მაგრამ მაღლა უმიზნებ და ბუმ! წავედით! მანქანას გავყვები რომ დავრწმუნდე, შევა თუ არა. და დიახ. თითქმის ვერ შევიდა, მაგრამ შევიდა. საკმაოდ რთულია, მაგრამ თუ ვინმეს შეუძლია ამის გაკეთება, ეს მე ვარ. ეხლა ბევრად უფრო მაღალი ვარ და შესაბამისად ბევრად უფრო ძლიერი. ნახე როგორ უმიზნებ. მაღლა, ზუსტად იქით და წავედით. ეხლა მანქანას გავყვები, რომ დავრწმუნდე შევა თუ არა და არ მჯერა. არ შესულა. სწრაფად, სანამ არ გაუშვებ შანსს და სანამ მანქანა არ გაფუჭდება. ან არა, უკვე ეწევა. უნდა გადავაგდო აქედან თავიდან რომ ჩაითვალოს, თორემ ყველაფერს დავკარგავ. უფრო მაღლა უნდა ვისროლო. წავიდა. ფრინავს და ეს ნამდვილად შევიდა. ძლივს შევძელი. ძალიან რთული იყო, მაგრამ ბოლოს მაინც გავაკეთე და დარჩა ბოლო. ეს მანქანა მართლაც საშიში და მძიმე ჩანს. მიჭირს მასთან ერთად სიარულიც კი. მაგრამ მაინც, შემიძლია ისე მაღლა ვისროლო, რომ შევიდეს. იმიტომ რომ მეც ძალიან მაღალი ვარ და კიდევ უფრო მაღალი ვიქნები. ეს არის მაღალი სონიკის ძალა. წავედი. უნდა დაუწმუნდე რომ შევა. შედი, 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 შედი და კი! შევიდა. ეხლა რა მეტალ ნაკოზს. ვერ მეტყვი რომ ვერ შევძელი. დამიბრუნე ჩემი მეგობარი და ჩემი ზურმუხტი. საიდან მოიტანეს? ეს გამოცდა მხოლოდ იმისთვის იყო, რომ ყურადღება გაგეფანტა და ამ დროს დამეგროვებინა სხივი, რომ დაგამტავრო და შეიყვან. გეგონა, გასინჯე ეს მუშტი. მოდით ვნახოთ. ასე თუ ისწავლი ჩემთან არ ჩაერიო და აღარ მომატყუო გამოცდებით. ნაკლს, მე აქედან გაგათავისუფლებ. დიდი მადლობა რომ გამათავისუფლე სონიკ. უდავოდ გენიოსი ხარ. ეხლა შეიწოვე ზურმუხტი, რომ კიდევ უფრო მაღალი გახდე და შეძლო შადოუს გადარჩენა. ამაში არც კი შეეჭვდე თვირფასო ნაკლს, ამაში არც კი შეეჭვდე. ნახე ჩემი ახალი ფორმა, მაღალი სონიკი. აჰ, დიახ, აი ეს არის. აჰ, ნამდვილი სიმაღლე. ეხლა უფრო მაღალი, ძლიერი და საოცარი გავხდი. მადლობა ძვირფასო ნაკლს. ეხლა ნამდვილად მზად ვარ. ეხლა კი დავამთავრებ იმ სულელ მეტალ შადოუს და დავიბრუნებ ჩემს კუთვნილ ზურმუხტს. და ბოლოს, აქ ვარ, ამ უცნაურ სასახლეში. თქვენ გყავთ ჩემი მეგობარი, შადოუ და ჩემი ზურმუხტი, რომ გავიზარდო. კეთილი იყო შენი მობრძანება სიკვდილის დიდ ციხესიმაგრეში. ეს მთელი სასახლე ჩემს მიერაა დაკავებული და ახლა სავსეა მკვლელი რობოტებით, რომლებიც არ დაახვევნებენ შენს განადგურებას თუ ჩემთან მიახლოვდები. მე კი შიგნით შევალ და დაგელოდები, რომ საკუთარი ხელებით გაგანადგურო თუ გადარჩები. პირველი რაც უნდა გააკეთო, სასახლის თავზე უნდა ახდე. შემდეგ კი იმ რობოტებს უნდა გაუმკლავდე. ვერ ვხედავ მათ. აი ეს მიიღეთ. ჰო ჰო ჰო, ეს რობოტები ძლიერები არიან, მაგრამ მე კიდევ უფრო ძლიერი ვარ. ვერ ხვდებით რომ ახლა უფრო მაღალი ვარ ვიდრე ოდესმე. უა! რამდენი რობოტიც არ უნდა გამოუშვა, მაინც ვერ მომერევი. შენ, პირდაპირ შენს მეგობართან წადი და თქვენ, ვინც დამალულები მესვრით იქიდან. აი ეს მიიღეთ. ხო, ზუსტად ასე, დიახ. ნახეთ როგორ დაფრინავთ. ეს ძალიან სახალისოა. გამეცით გზა. და კიდევ, მართლა აქ გამოჩნდი. აჰ, ყველა რობოტს ვინც მოვა, მე, მაღალი სონიკი, გავანადგურებ. გაიწიე! აი ეს მიიღე, დიახ, დიახ. სუპერ. აქ თითქმის აღარ არიან რობოტები. აჰა, ამ აღმართზე რა თქმა უნდა ვცდილობთ შემაჩეროთ, რომ თქვენს ლიდერთან არ მივიდე. მაგრამ არ გაითვალისწინეთ, რომ მე ყველაზე მაღალი სონიკი ვარ და ერთი ნახტომით აქამდე შემიძლია მოვიდე. წამოდი, წამოდი, ისროლეთ ჩემკენ თუ გინდათ. ვერ შემაჩერებ. აჰა, ო, აი ეს მიიღეთ. ვერ მომერევით. გამეცალეთ გზიდან. დიახ. აჰა, წამოდი. უნდა შევიდე სასახლეში და დრო აღარ დავკარგო ამასთან. ასე რომ მთელი ძალით მივდივარ. აქ ვარ და შენ ცდილობ შემაჩერო, მაგრამ არ გამოგდის. ჩაიძირე ლავაში. ეხლა კი მე მივდივარ. და ბოლოს. აქ შევდივარ. რა უცნაური სასახლე გაქვს შიგნით მეტალ შადოუ. ეხლა ჩემს მეგობარს დამიბრუნებ და ჩემს ზურმუხტსაც. ეგ რო გეგონა, ეს შენი დასასრული იქნება. მე თვითონ გაგანადგურებ. აჰ, აჰ, წყეულო. აჰ, ნახე, ნახე. ძალიან კარგადაა აღჭურვილი დოქტორ ეგმენის უახლესი ტექნოლოგიით. აჰ, რთული იქნება, მაგრამ მაინც დაგამარცხებ. მიიღე ეს. დიახ, გგონია რომ ჩემთან გამოგივა, მე სროლე. აჰ, ნახე, ნახე, უდავოდ კარგად აკეთებს ამას, მაგრამ არა, არ დაუნებდები. უნდა ავიცილო რომ ლავაში არ ჩამაგდოს. თუ დავიცვი ხომ იცი რა იქნება? არ აქვს მნიშვნელობა, საშინლად გცემ. დიახ, დიახ. ჰა! აჰ! არა! უა! აჰ! ეს დარტყმა მტკივნეული იყო, ვაღიარებ. მაგრამ ყველა შენს შეტევას გაუძლებ. აჰ! აჰ! უბრალოდ ზუსტ მომენტს უნდა დაველოდო. იქიდან უნდა გამოგაგდო და გაგანადგურო. აი ეს მიიღე. კლდეებში ჩაგძირავ და დარტყმებით გაგანადგურებ. დიახ, ეხლა უკვე ჩემი ხარ მეტალ შადოუ. ეს ყველაფერი იყო რისი გაკეთებაც შეგეძლო. ასე რომ დარჩი იქ ლავაში და დადნები. არ ინერვიულო, შადოუ, მე აქედან გამოგიყვან. დიდი მადლობა, სონიკ. ხედავ რომ ძალიან გაზრდილ ხარ და ძალიან ვამაყობ შენით. ეხლა გამოიყენე თეთრი ზურმუხტი, რომ კიდე უფრო გაიზარდო და შეძლო ერთ-ერთ ყველაზე საშიშ რობოტთან დაპირისპირება. ასე მოვიქცევი, მეგობარო. ასე მოვიქცევი. შევიწოვ ამ ზურმუხტს და კიდევ უფრო გავიზრდები. ეს ჩემი ახალი ფორმაა, მაღალი სონიკი. აა! აა! დიახ, ნახე რა სიმაღლე მაქვს ახლა. მივდივარ აქედან რა. დიახ, დავტოვე სასახლე. და ეხლა როცა ასეთი მაღალი ვარ, მივდივარ დოქტორ ეგმენის შემდეგი რობოტისკენ, იმაზე რომელიც ასეთი დიდი იყო. ვნახოთ გაუტოლდება თუ არა ჩემს ახლანდელ სიმაღლეს. დიახ. და ბოლოს აქ ვარ, შენს წინაშე. სულელო რობოტო, რომ გაჩვენო, ვინ არის ყველაზე მაღალი. ვაღიარებ, რომ ძალიან მაღალი გახდი, სონიკ. მაგრამ მაინც საკმარისი არ ხარ. რომ დამამარცხო, ჩემი ზურმუხტი არასდროს იქნება შენი. და მე ისევ გაგიტაცებ შენ და შენს ყველა მეგობარს. გაგზრდით და დაგაბანდებთ. საოცარია. ვერ ხვდები, რომ რაც მე მინდა, სწორედ გაზრდაა. მე გავიზრდები იმდენად, რამდენიც საჭირო იქნება, რომ გაგანადგურო. უა! ჰო, ეგელვა ძალიან ძლიერი ჩანს, სულელო. უა! მაგრამ მეც ვიცი ზემოდან ელოს გაკეთება, როცა სუპერ მაღალი ვარ. უა! გათელავ სანამ ვეღარ ადგები. არავინ არის ჩემზე მაღალი. ჰა, ჯერ შენ დაგამთავრებ და მერე ის სულელი დოქტორი ეგმანი ნახავს, რას ნიშნავს ჩემი საბოლოო მაღალი ვერსიის წინააღმდეგ ბრძოლა. უა! ნახე როგორ იცავს ზურმუხტს. არ მაძლევს მიახლოების საშუალებას. მაშინ ჯერ შენ დაგამთავრებ და მერე უა! წყეულო. და მერე ზურმუხტი ჩემი იქნება. აი ეს მიიღე. არა, უა! რა ძალაა ეს ყველაფერი. იცი რა, არ მაინტერესებს. იმიტომ რომ მე კიდევ უფრო მეტი ძალა მაქვს რომ დაგამარცხო. აი ეს მიიღე. აჰა, ხო, ვერ მომერევი. აი ეს სხივი მიიღე. უა, წავედით. ეხლა ვერ დავნებდებები. უნდა დავამარცხო ის. და ასე გავხდები ყველაზე მაღალი. მისი ზურმუხტის გამოყენება ერთადერთი გზაა. თუ ის დამამარცხებს მე, უა, ისევ გაიტაცებენ ჩემს მეგობრებს. და აღარ მექნება შანსი რომ ისინი დავიყვნენ. აჰა. არა, ძალიან შორს მოვედი რომ აქ წავაგო. წყეულო, გიგანტო, მეტალ სონიკო, გამოიყენე რამდენი ზურმუხტიც გინდა. მე კიდე უფრო დიდი გავხდები. არა! უა! მან აფეთქება მოახდინა თავისი მთელი სიმაღლით. აი მტკენს. მაშინ მეც იგივეს გავაკეთებ. სიმაღლის აფეთქება. სიმაღლე! მიიღე! აი ესე. დიახ. ჩაძირე მიწის სიღრმეში. ვერ გაუძლე. ნამდვილი აფეთქება სიმაღლეზე. ასე მომწონს სულელო მეტალ სონიკო და ეხლა დადგა სიმართლის დრო. ეს ზურმუხტი მთლიანად ჩემი იქნება, ასე რომ მე მას ავიღებ და განვითარდები ყველაზე მაღალ სონიკად, რაც კი ოდეს მე უნახავთ. აი მივდივარ. დიახ. ღმერთო ჩემო, უბრალოდ შეხედეთ რა საოცრად მაღალი ვარ. გონი ბოლოს და ბოლოს იმ გიგანტი დოქტორ ეგმენის სიმაღლეზე ვარ და შემიძლია კარგი გაკვეთილი მივცე. ასე რომ, მოვდივარ დოქტორ ეგმენო, მოემზადე, ეს შენი დიდი ფინალი იქნება. და ბოლოს, აქ ვარ ეგმენო, მითხარი მზად ხარ რომ გაგანადგურო? ვა, სონიკო, უნდა ვავიარო რომ ძალიან გაიზარდე. მაგრამ მე მაინც ყველაზე მაღალი ვარ მსოფლიოში. და არ შემიძლია დაუშვა რომ იმედგაცრუებული დავრჩე. ვამაყობდი რომ მხოლოდ ენერგიით ვამაყობდი. იქნებ ფაბრიციო ბაცმა გაგხადა ძალიან ძლიერი. მაგრამ ჩემს დამარცხებას ვერ შეძლებ. ეს ჯერ კიდევ ნახავთ. ნახე, ყველაზე მაღალი სონიკის ნამდვილი ძალა მთელ მსოფლიოში. ეხლა გამოვუშვებ ჩემს მთელ ძალას, როგორც მაღალი სონიკი. ნახე ეს, ხო? მაშინ მე გამოვუშვებ ჩემს მთელ ძალას, როგორც მაღალი ეგმენი, რომ დაგამარცხო. შენ და მე ვარ მასტერი, ინსპექტორი პირველი სულელი. ეს არაფერია, ყველაფერს დაგიბრუნებ ჩემი მთელი ძალით. არა, დაწკავლი რომ ძალიან ძლიერი ხარ, ვარდები. ეხლა მომეცი შენი მთელი ძალა, დოქტორ ეგმან, რომ განუწყვეტლივ ვიზრდებოდე და გავხდე სამყაროში ყველაზე მაღალი. დიახ, და ეხლა როცა ასეთი მაღალი ვარ, ყოველთვის დავიცავ პლანეტას და მთელ მსოფლიოს, რადგან მე ვარ ყველაზე მაღალი სონიკი მთელ მსოფლიოში, დიახ.